კუნთრუშა ერითროგენული ტოქსინით გამოწვეული წვავე ანთროპონოზური ბაქტერიული ინფექციაა. ტოქსინს, რომელიც კუნთრუშას იწვევს, ყველაზე ხშირად აჯგუფის ბეტა ჰემოლიზური სტრეპტოკოკის, ცალკეულ შემთხვევებში კი ოქროსფერი სტაფილოკოკის მიერ წარმოიქმნება. ის უმთავრესად არწოთოვანი გზით ვრცელდება დაავადებული ან ბაქტერია მტარებელი ადამიანისგან, თუმცა შეიძლება გადაეცეს საყოფაცხოვრებო კონტაქტური და ალიმენტური გზებითაც. ეს ინფექცია უპირატესად 2-დან 9 წლამდე ასაკის ბავშვების დაავადებაა, თუმცა მოზრდილებშიც ხდება. ახალშობილები კუნთრუშით ნაკლებად ავადდებიან, ისი მიზეზიც დედის მიერ გადაცემული იმუნიტეტია. ინკუბაციური პერიოდი 1-დან 12 დღემდეა და გამორენას იწყებს წავედ. დღის ერთ ნახევარში ბავშვი შეიძლება სრულიად ჯამრთელი იყოს, ხოლო დღის მეორე ნახევარში უკვე ჰქონდეს მაღალი სიცხე და რამდენიმე საათში გამონაყარიც. უშუალოდ სტრეპტოკოკური ინფექციისგან კუნთრუშას ტოქსიკური კომპონენტის სიჭარბე განასხვავებს. ამ ინფექციას სამი გავრცელებული ნიშანი აქვს. ეს არის ცხელება, ეს არის წვავე ტონზილიტი, იგივე ანგინა, ამიგდალიტი, ანუ ნუშების ანთება, და ეს არის უხვი წვრილი წერტილოვანი ქსანთემა, რომელსაც კანის აქრისპლა ახლავს. ამათგან გამონაყრისა და ანგინის ერთობლიობა დამახასიათებელია და გამოარჩევს კუნთრუშას სხვა ინფექციებისგან. დაინფიცირების პირველი სიმპტომი ცხელებაა. ტემპერატურა მაღალი ცხვებამდე იმატებს და ვლინდება თავის ტკივილი. ესე იგი, ჩდება ინტოქსიკაციის ნიშნები. თუ დაავადება მძიმედ მიმდინარეობს, მაშინ გულისრევა და ღებინებაც თანდაერთვის აღნიშნულთ და ზოგჯერ ჰალუცინაციები ან პარანოიაც გამოვლინდება. კანზე ქსანთემა, ანუ გამონაყარი, დაავადების დაწყებიდან, ანუ ტემპერატურის მომადებიდან, პირველ 6-12 ან ზოგჯერ 72 საათში ჩნდება წვრილი, წითელი ლაქების სახით, რომლებიც განლაგებულია ჰიპერემიულ კანზე. იმის გამო, რომ ეს გამონაყარი თავისებურია და განსხვავდება რიგი ინფექციური დაავადებებისგან, ამიტომ მას კუნთრუშასეული გამონაყარი უწოდეს და იყენებენ სხვა დაავადებებთან დიფერენციული დიაგნოსტიკისთვის. მოდით განვიხილოთ ეს თავისებურებები. ესე იგი, გამონაყარს დროში გაწერილი ეტაპობრიობა არ ახასიათებს და კანის მთელ ზედაპირს თითქმის ერთდროულად მოიცავს. როგორც აღვნიშნეთ, გამონაყარი არის არა მსხვილ, არამედ წვრილწირტილოვანი და განთავსებულია ჰიპერემიულ კანზე, ასევე ლორწოვანზე. მინით მასზე ზომიერი ზეწოლის დროს ლაქების წერტილოვანი ბუნება კიდევ უფრო მკაფიო ჩანს, რაც გამოიყენება დიაგნოსტიკისას. ძლიერი ზეწოლის შემთხვევაში კი ლაქის ნაცვლად კანის მოყვითალო ოქროსფერი შეფერილობა რჩება. გამონაყარი პირველად გუმკერდზე ვლინდება, ამის შემდეგ მალევე ვრცელდება ლოყებზე, მუსრის გვერდის ზედაპირებზე და ქვედა არეებში, ანუ საზარდულზე. მოიცავს ზურგსაც და შედარებით დაყოვნებით გავრცელდება კიდურებზეც, აქვს ხელების მომხრე ზედაპირებს და ზოგჯერ ბარძაყის შიგნითა ზედაპირს აზიანებს. ალბათ შეამჩნიეთ, რომ კუნთრუშას დროს გამონაყარი თითქმის მთელ სხეულზეა, გარდა კიდურების გამშლელი და გარეთა ზედაპირებისა. ეს მიდამოები, როგორც წესი, არ ზიანდება. კანის ბუნებრივი ნაკეცების არეებში, ანუ იღლის, იდაღვის, მუხქვეშა ფოსოებისა და საზარდულის მიდამოებში, გამონაყარი განსაკუთრებით გაჯერებულია. როგორ ფიქრობთ, რატომ უნდა იყოს ამ ადგილებში გამონაყარი ასეთი მკვეთრი? მიზეზი არის სითბო. ნაოჭების არეებში სხეულის ტემპერატურა ყველაზე მაღალია და გამონაყარს კიდევ უფრო ამკვეთრებს და კიდევ უფრო ამძიმებს. ამიტომაც არა, ბავშვებს გამონაყარი ზოგჯერ მხოლოდ საცვლების მიდამოში აქვთ. ტორსის გვერდის ზედაპირებზე და იდაყვის ფოსოებში გამონაყარს გაერთიანებისადმი მიდრეკილება აქვს და ქმნის მუქი, წითელი ფერის პეტექიურ ზოლებს. ამას პასტიას ხაზები, ანუ ტომსონის ნიშანი ეწოდება. რაც შეეხება სახეს, აქ გამონაყარი ძალზედ თავისებურია. ის სამ არის მოიცავს: შუბს, საბეთქეს და ყველაზე ჭარბად ლოყებს. კუნთრუშა ყველაზე უფრო მოწითალო მოვარდისფრო ლოყებითა საზოგადოებაში ცნობილი.
განსაკუთრებით დამახასიათებელი ნიშანი კი სხვირტუჩის სამკუთხედის გაფენქთალებაა. და ამ გაფენქთალებულ არეში, ანუ ზედატუჩის მიდამოში, გამონაყრის ელემენტების არარსებობა. გამონაყარი ასევე არ არის სხვირზე და ნიკაპზე. იმის გამო, რომ სხვირტუჩის სამკუთხედი ფენქთალია, ხოლო ლოკები იპერემიული, სახე კონტრასტულ იერს იძენს. სხვირტუჩის სამკუთხედის გაფენქთალებას ფილატოვის ნიშანი ეწოდება. კონტრუშას დროს ჩვენ შეიძლება შეგვხვდეს ისეთი გამონაყარიც, რომელიც გამჭვირვალე ან შემღრეული შიგთავსის მქონე ბუშტუკებითა წარმოდგენილი. ეს მილიარული გამონაყარია. ასეთი ბუშტუკები ტემნის არეში შეიძლება ერთიანდებოდეს. კაპილარების მომატებული ფრაგილობის მსხვერპლობის გამო კი გამონაყარი შეიძლება პეტექიური, ჰემორაგიული იყოს. ამას კაფეოდ დაინახავ თუ ტონომეტრის მანჟეტს მოუჭერთ მხარზე. პეტექიური გამონაყრის გაჩენას მექანიკური ზეწოლის დროს რუმპელ-ლედის სიმპტომი ეწოდება. ჰემორაგიული გამონაყარი კუნთრუშას ძიმე ფორმაზე მიტყველებს. ძიმე ტოქსიკურ შემთხვევებში კანი შეიძლება საერთოდ ციანოზური იყოს და სულ არ გამოვლინდეს იპერემიით. არის შემთხვევები, როდესაც კუნთრუშას გამონაყარი არ ახლავს. ეს მისი ატიპური ფორმაა. საშუალო სიმძიმის დროს გამონაყარი ჩვეულებრივ 3-7 დღეს, ზოგჯერ 2 კვირამდე ნარჩუნდება. თანდათან ფენქთალდება და ნარჩენი პიგმენტაციის გარეშე ალაგდება. გამონაყრის გაქრობის შემდეგ იწყება მეორე დიდი ეტაპი, ეპიდერმისის აქერცვლა, აშლილობა. კანის აქერცვლა პირველად შედარებით ნაზ არეებში იწყება, ანუ ყურის ნიჟარიდან, კისრიდან და გულმკერდიდან, დაღმავალი გზით. თუმცა ყველაზე უფრო თვალშისაცემად ხელისა და ფეხის გულებზე ვინდება. კანის ზედაპირული შრის აშრევება ტემნებზე და ტერფებზე თითებიდან იწყება, უფრო კონკრეტულად კი ჩხილების თავისუფალი კიდეებიდან და შემდეგ აღმავალი გზით ვრცელდება სხეულის დარჩენილ ნაწილებზე. აშრევებული ეპიდერმისი მსხვილფირფიტოვანია, ეს განსაკუთრებით ტერფებზე, ხოლო სხეულის ზედანახევარში მცირე ზომის დესკვამაციური ბნებია. ყურადღება მიაქციეთ, რომ უშუალოდ ტევნებზე და ტერფებზე კუნთრუშას მხოლოდ კანის აშრევება ახასიათებს, ხოლო გამონაყარი არა. საბოლოო ჯამში დესკვამაცია 2-3 კვირის შემდეგ სრულდება, რაც კიდევ ერთ საშუალებას გვაძლევს კუნთრუშას რეტროსპექტული დიაგნოსტიკისთვის. ეს იმიტომ, რომ ინფექცია ზოგჯერ მსუბუქად მიმდინარეობს და პაციენტი ვერ ანიშნებს გამონაყარს და არც ფარინგიტი აწუხებს. სამაგიეროდ ხედავს, როგორ იქეცლება კანი. საყურადღებოა ისიც, რომ კუნთრუშას თეთრი დერმოგრაფიზმი ახასიათებს. ამას ზურგზე გლუვთავიანი მინის გატარების დროს მკაფიოდ დაინახავთ, დარჩენილი თეთრი ზოლის სახით. გარდა გამონაყრისა, ტემპერატურის მომატებისთანავე ვლინდება მწვავე ტონზილიტიც, რომელიც კუნთრუშას მუდმივი სიმპტომია და ნუშების, ენის, სასისრკალების გამოხატული ჰიპერემიით ხასიათდება. თანაც აქ ყურადღება მიაქციეთ, რომ ბილისასა ჰიპერემიულია, მაშინ როდესაც მაგარისასა გაფენქთალებული რჩება. ესეც დამახასიათებელი ნიშანია. ტონზილიტის გამო ნუშები გარიდებული და მტკივნეულია. შედეგად კი ყლაპვა გაძნელებული და ბავშვებს ყელის ტკივილი აწუხებთ. სასურველია, რომ პაციენტის გამოკვლევისას ანგინის დროს კანის ყურადღებით დავათვალიეროთ, რადგან გამონაყარი ზოგჯერ ზნეს შეიმჩნევა. მართალია, ტონზილიტი მუდმივი სიმპტომია, მაგრამ აქ არის გამონაყრისიც. თუ კუნთრუშას გამომწვევი სტრეპტოკოკი ორგანიზმში ხვდება არასასუნთქი სისტემის, არამედ ჭრილობის, დამწვარი კანის ან ოპერაციის შემდგომი ზედაპირის გზით, მაშინ ტონზილიტი და შესაბამისი გამოვლინებები პირისხოს ხრივ არ იქნება და დარჩება მხოლოდ გამონაყარი და ინტოქსიკაციის ნიშნები. კუნთრუშასეული ანგინა მსუბუქი ფორმით წარმართვის დროს კატარულია და ნუშების მკვეთრი ჰიპერემიით გამოვლინდება. საშუალო და მძიმე შემთხვევებში კი მასზე მოყვითალო მონაცრისფრო ნადები ჩნდება, ნეკროზის უბნებით. გართულების სახით კუნთრუშას ახლავს ქვედაღვის ლიმფური კვანძების გარიდება. ეს ლიმფადენენტი, როგორც წესი, აღარ არის ჩირქოვანი, თუმცა შეიძლება გამოვლინდეს
ჩირკოვანი ოტიტი, სინუსიტი ან მასტოიდიტი. კონტრუშას დროს ტიპურია ასევე ენისხრივ არსებული გამოვლინებებიც. პირველ დღეებში თუ ენა უხვი მოყვითალო მონაცრისფრო ნადებითა დაფარული, მესამე მეოთხე დღიდან ენის წვერი და კიდეები უკვე იწმინდება ნადებისგან და კაშკაშა წითელი ფერის ხდება. თან მასზე არსებული თვილები რელიეფურად დიდდება. ასეთ დამახასიათებელ ენას შოულოს ან კონტრუშასეული ენა ეწოდება. ინფექციის გადატანის შემდეგ დაახლოებით პირველი კვირის ბოლოს მყარი ანტიტოქსიკური იმუნიტეტი ყალიბდება. იმავდროულად იშლება მიკრობებიც, რის გამოც ინფექციური ალერგია შეიძლება განვითარდეს და მეორე, მესამე კვირაზე ისევ გამოვლინდეს ალერგიული ტალღების სახით. ასეთი მიმდინარეობა ხშირად აბნევს ექიმს. გაითვალისწინეთ, რომ ამ დროს ისევ მოიმატებს ტემპერატურა, ისევ გაჩნდება სხვადასხვა სახის გამონაყარი და შედეგად შეიქმნება შადესმიერი დაავადების იმიტაცია. რიგ შემთხვევებში ალერგიული რეაქციები ვლინდება დაავადების პირველივე დღიდანვე. ანუ ამ დროს წვრილწირტილოვან გამონაყართან ერთად ვითარდება ურტიკარული ელემენტებიც. აღინიშნება სახისა და თვალების შეშუპება, ყველა ლიმფური კვანძის გადიდება და ჰიპერეოზინოფილია. ამ ყველაფრის მიზეზი კი არის ის, რომ წინასწარ იყო სენსიბილიზებული სხვა დაავადებების გამო. კუთრუშას გამოვლენის ამგვარი ვარიანტიც ყოველთვის უნდა გვახსოვდეს. ამ ინფექციის გართულებები არის სტრეპტოკოკული პნემონია, პლევრის ემფიემა და მენინგიტი. ასევე იმუნური რეაქციით განპირობებული თირკმლების, გულისა და სახსრების დაზიანება. აღწერილია კორელაცია კუთრუშასა და ჰეპატიტს შორის, თუმცა ეს მექანიზმი უცნობია. კუთრუშას დიაგნოსტიკისათვის გამოიყენება ბაქტერიოლოგიური და სეროლოგიური კვლევები, ასევე დიკის კანის ალერგიული სინჯი. ბაქტერიოლოგიური ანალიზისათვის ნაქის ან ცხვირის ორწოვანი გარსიდან ან თუ ჭრილობა ჭრილობის ზედაპირიდან იღებენ სინჯს დაავადების წვავე პერიოდში, თუმცა ეს არ არის სარწმუნო და შედარებით სანდოა სეროლოგიური გამოკვლევები, რომლებიც მიმართულია სტრეპტოკოკის როგორც ერითროგენული ტოქსინისა და ფერმენტების, ისე მათ მიმართ გამომუშავებული ანტისხეულების აღმოსაჩენად. იმუნოგლობულინ M-ის დონის მომატება წვავე ინფექციაზე მეტყველებს, ხოლო იმუნოგლობულინ G-სა ხანგრძლივ პერსისტენციაზე. დიკის ალერგიული სინჯის გასაკეთებლად ერითროგენული ტოქსინი შეყავთ კანში და არ გვევენ, არის თუ არა ორგანიზმში მის მიმართ გამომუშავებული ანტისხეულები. სინჯი ჩაითვლება დადებითად, თუ შეყვანის ადგილას არსებული ინფილტრატის დიამეტრი 10 მმ და უფრო მეტი იქნება. ასევე გამოიყენება შულც ჩარდონის რეაქციაც. ამ დროს კანში შეყავთ ანტიტოქსიკური, ანტისტრეპტოკოკური შრატი და გვირდებიან გაქრება თუ არა გამონაყარი შრატის შეყვანის ადგილას. გაქრობა იმის მანიშნებელია, რომ სტრეპტოკოკის ტოქსინი იყო კანში და ანტისხეულების მიერ ელიმინირდა. დიაგნოსტიკისათვის სისხლის საერთო ანალიზს განსაკუთრებული ღირებულება არ აქვს, მაგრამ ამ დროს პერიფერიულ სისხლში ვლინდება ლეიკოციტოზი ნეიტროფილოზით და მოგვიანებით თან დაერთვება ეოზინოფილიას. გაზრდილია ერითროციტების დალექვის სიჩქარე და ცერეაქტიული ცილის დონეც. ეს ორივე ანთების არსებობაზე მეტყველებს. შრატში ასევე იზრდება ანტისტრეპტოლიზინის ტიტრის დონეც. დიფერენციული დიაგნოზი ტარდება ტოქსიკურ ალერგიულ რეაქციებთან, რომელთაც წერტილოვანი გამონაყარი ახლავთ. განსხვავებით კუთრუშასგან, ტოქსიკურ ალერგიული რეაქციების დროს გამონაყარი უმთავრესად სხეულის გამშლელ ზედაპირებზეა, არის მსხვილწერტილოვანი და ხშირად ქავილი ახლავს. იღლის ფოსოსა და მომხრე ზედაპირებზე კანის უფთაა, ასევე არ არის დაზიანებული ნაქი. დესკომაცია აქ ემსგავსება კუთრუშას დროს არსებულ კანის აშრევებას, მაგრამ განსხვავება ზოგჯერ არის ის, რომ ეპიდერმისის აქრისვლა იწყება მაშინ, როდესაც ჯერ კიდევ არა ალაგებული წერტილოვანი გამონაყარი და კანი ჰიპერემიულია. კავასაკის დაავადება ემსგავსება კუთრუშას, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც საქმე მის არასრულ ფორმას ეხება. კლინიკის მხრივ კი მათი განსხვავება შეიძლება იმით, რომ კავასაკის დაავადების დროს ზიანდება თვალები, კერძოდ ვითარდება ორმხრივი კონიუნქტივიტი და ზოგჯერ უეიტი. ტევნებსა და ტერფებზე ერითემაა,
და მესამე, მეხუთე დღიდან უკვე შეშუპებას იწყებს. კანისტესკომანცი აქ მეორე, მესამე კვირიდან იწყება. დიფერენციული დიაგნოზი ტარდება ფსევდოტუბერკულოზთანაც. ფსევდოტუბერკულოზის დროს გამონაყარი უფრო დიდი ზომისაა, ვიდრე კუნთრუშას შემთხვევაში. დანაწილობრივ სახსრების ირგვლივ ლოკალიზდება. დამახასიათებელია მტევნებისა და ტერფების ჰიპერემია შემდგომი შეშუპებით, რასაც წინდებისა და ხეთათმანების სიმპტომი ეწოდება. პაციენტებს აქვთ მუცლის ტკივილი, დისპეფსიური მოვლენები, პოლიართრიტი, ღვიძლისა და ენეთის გადიდება, სიყვითლე და სხვა სიმპტომები, რომლებიც კუნთრუშას არ ახასიათებს. საჭიროა დიფერენცირება მენინგიტისგანაც. ვინაიდან კუნთრუშას ტოქსიკურ ფორმას ახლავს ხშირი ღებინება, მაღალი ტემპერატურა, ცნობიერების დათრგუნვა, ბოდვა, კრუნჩხვები და მენინგიტის ნიშნები. რა თქმა უნდა, სადიფერენციაციოდ აქ ლიკვორის ფუნქცია საჭირო. ბევრად უფრო რთული კი კუნთრუშასა და კუნთრუშას მაგვარი გამონაყრით მიმდინარე სტაფილოკოკური ინფექციის განსხვავებაა. ამ უკანასკნელ შემთხვევაში გამონაყარი ჩნდება რომელიმე ჩირქოვანი კერის არსებობისას. კანის ნაუჭების არეში გამონაყარი შეიძლება არც იყოს მკვეთრად გამოხატული და ასევე შეიძლება არც ვლინდებოდეს ანგინა და ჟოლოსფერი ენა. თუმცა ეს ყველაფერი ძალიან პირობითია.